წუხელ, შორიგზიდან სახლში ვბრუნდებოდი. ბაღლახ, ათასგვარი ფიქრით თავს ვერ ვიცავ. არავინ მელოდა, არსად არ ვჩქარობდი. ძალზე დაღლილი და სევდით სავსე ვიყავ. რაღაც მაწუხებდა, რაღაცას ვდარდობდი. თითქოს ჩემს ცხოვრებას რაღაც აზრი აკლდა. ჩემზე მეუფობდა, ვერავო მძლავრობდი. იმ შინაგან ხმას მე რომ თან მახლდა. ნეტავრა უნდოდა, ნეტავრას ბრაზობდა. სანამ მორჩად ვიყავ ხმასაც არიღებდა. ზოგჯერ ჩემი ფიქრი მის აზრებთან ფჭობდა. ახლაც კარგად მახსოვს რასაც მარიგებდა. გზავრო, მომისმინე. შენი ძმა გზა ვარ. ფეხქვეშ რომ გეგები აღმართ და დაღმართ. იქნებ უსახური მე იმ გზას ვგავარ, ცეცხლოვან შანთებს რომ უმზადებს წარმართ. იქნებ მაცდური ვარ, ღვთისგან განდგომილი. თვით არაფრის მქონე სხვასაც ბერს ვპირდები. ოცნებებით სავსე, ჩემზეთ დაყრდნობილი. ვარდის კოკორს ნატრობ, ეკალს ერიდები. გზავრო, არაჩქარდე, უკან მოიხედე. იქნებ აღმართს ასწდი, დაღმა ჩაგივლია. წამით დაფიქრდი და გულში ჩაიხედე. ნეტავ სადიარე, ანდა რადგივლია, საიდან მოდიხარ, ვინახარ, რახარ. ჩემი გზის ბილიკებს ასე რადენდობი. შენც ალბათ იმ ცოდვილთ მოდგმიდან ჩანხარ. ღმერთს რომ ვერენდობა, მე კი გაგენდობი. კაცი სტუმარია, გზავრი წუთის სოფლის. და განკითხვის დღისგან ვერვინ გადარჩება. ღმერთი მოწყურია მართალთ დაღვრილ ოფლის. ბნელში დაბკურულიც ნათელ კვალად რჩება. მაშ დაგლოცავ მგზავრო, ბევრს ვერ შეგპირდები. მე ყველა ძმის სული ღვთისთვის მიმინდვია. თვალს ნოაგიჭრელებს ის ფერადი გზები. წყალში რომ დგანან და ფერფლად რომ იწვიან. წუხელ, შორი გზიდან სახლში ვბრუნდებოდი. ნეტავ სად ვიყავი, ანდა სად მივდივარ. ჩანდა ძმის სიტყვებში კიცეთ ვრწმუნდებოდი, რომ მე ამ ქვეყნისთვის მხოლოდ გზავნილი ვარ.